მოგესალმებით, მე ვარ ჯიჯის ადმინისტრატორი და დღევანდელი დროში გასწავლით ისეთ რაღაცის გაკეთება საიპროგრამითო, რომ მეიტანთა, რომ იმციმციმოს სხვადასხვა ფერად. ამისთვის საჭიროა შევიდეთ საიტის სამართავ პანელში. ჩავწეროთ პასვორდი, აქ უსაფრთხოების კოდი. და შემდეგ დავაკოპიროთ სკრიპტი, რომელსაც მე ვიდეოს აუცილებლად მოყოლებ. შემდეგ შევდეთ custom my design site page და ჰეადის ზევით აუცილებლად უნდა ჩავსვათ ეს სკრიპტი. აღოთ ამ ჰეადის ზევით. ჩავსვათ. ეხა გაჩვენებთ, მე რო არ მიყენია. აი როგორც ხედავთ, არაა ჩაოლებრივად ეთრაჩება. შემდეგ ჩავამახსოვროთ. გადავიდეთ თავზე და ახლა შევამოწოთ უდაყენთა. როგორც ხედავთ, სხვადასხვა ფერად არის. აი ყველგან სხვადასხვა ფერად არის. აქეთ არ არის. აი ამ სახელზე არის და ამგეზე. ჩაოლებრივად. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია. თუ რამე კითხვა გექნებათ, შემოძენთ ფურჯეთ როჯიზე და დაწერეთ კომენტარების სახით.